Romis Bizaniaris, dar trebuie să fie corupțiul politică, G-O-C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 -O-
sau am acest anticorupțiune politică, ipnaz gata de puni, fădăsfo care întâlne băt problemele, să dăți să te șoareșo institutul mușor. Am anticorupțiune comisia și șesulia, țalian beuri adamiani, experti, zogi jurnalisti, arasamtor organizații armatgeri, interpolis armatgeri, ერთადერთი მთავრობის წარმომადგენელი აქ იყო, აქ ვიყავ მე, მე ვიყავ მიწვეული, როგორც საქართველოს მთავრობის წარმომადგენელი, იმიტომ რომ საქართველო დღესდღეობით უკვე არის გარკვეულწილად მაგალითი, მოდელი კორუფციისა ბრძოლის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მთელი ამ ფორუმის განმავლობაში მთავარი თემა იყო საქართველოს გატარებული რეფორმები, მთავარი თემა იყო როგორ დაამარცხა კორუფცია საქართველოში ძალიან მოკლე პერიოდში და სინამდვილეში ჩვენ უახლოეს კვირებში, უახლოეს კვირებში ვნახავთ დოკუმენტს anticorupțiu document, romen zidă da pus de bunicleba să cartos reformus. Este de zare mișul omului, da mate viti reclamațare, că nu în dar fazi ca osua, da mate viti investitorul vis nu zid vis să așa oleva țară, că nu spus în două trezi de hobit, în perioadă ce redați soplu economic, artu se artu o mare ovașia, investitorul vis zebe în ahal bazreps, investitorul vis zebe în ahal coagulet, investiție ca să poți elevat, da, este că arată trezi de hobit, s-o arată cartul ăsta nu cineva. Tavisi logisticului centrebit, tavisi ძალიან კარგი макроეკონომიკური პარამეტრებით და თავისი ძალიან კარგი სახელით კორუფციას და ბრძოლის. ამიტომ ჩვენ ხედავთ კიდევაც ამის შედეგებს, ეკონომიკური აქტივობის შედეგებს, მას შედეგად თემ სოფიოში და განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში არის ეკონომიკური პრობლემები, საქართველოს ჯერჯერობით საკმაოდ კარგი მდგომარეობა ამ მხრივ და სწორედ აი ეს არის საფუძველი, макроეკონომიკური პარამეტრები, კორუფციასთან ბრძოლა, წარმატებული ბრძოლა და ლოგისტიკური ცენტრები და ლოგისტიკური ჰაბი, ეგრეთ წოდებული ჩამოყალიბებული ქვეყნის დაჩვენ გაზდოს იმის საფუძველს, რომ ვივარაუდოთ ეკონომიკური და კიდევ გაგრძელდება, კიდევ უფრო მეტი ინვესტორები ჩამოვიდა საქართველოში და კიდევ უფრო მეტი სამუშაო ადგილები შეიქმნება. დიდი მადლობა პრესას, ჩვენ გადავახაროთ თქვენ.